არსებობს. მე სიცხება ყველაფერი, რასაც ვაკეთ. 24 ის ხვდები. ყველი ხანია მუშაობ, ტვინი გამიშრა. გონება გამომეფი და გავხდი. ეს და მომსგავსა დავბერდი და არაფერი. არაფერი, არავითარი კმაყოფილება არ მიმიღია. როკი მიდის და ისეთი შეგრძნება მოგს თვითონ ნამდვილ ბედნიერ ცხოვრებას შორდები, ვკარგა, მივდივარ უფრო და უფრო შორს რაღაცაში და ლუფსკულისაკენ მიშდები. მიკურ სამბეხს როგორ მარცხს. თავი როგორ მოვიკარი.